აღსრულების პოლიცია, აღსრულების ეროვნული ბიუროს ერთ-ერთი მთავარი საყრდენია, სწორედ მათზე არის დამოკიდებული ყველაზე რთული ამოცანების შესრულება აღსრულების პროცესში. აღსრულების პოლიციელები ყოველდღიურად საქმიანობენ სასამართლო გადაწყვეტილების აღსრულების მიზნით და ჩართული არიან უშუალოდ მოქალაქეებთან ურთიერთობაში, აღსრულების პროცესის მონაწილეებთან ურთიერთობაში. ძალიან დიდი არის, რაც სასიხარულო არის, ბოლო ერთი წლის განმავლობაში თითქმის 80% არის მორიგებით დასრულებული საქმეების რაოდენობა, რაც აშკარად მეტყველებს იმაზე, რომ აღსრულების პოლიცია გამოირჩევა მაღალი პროფესიონალიზმით და სწორედ მათი დამსახურებაა, რომ შესაძლებელია მოდავე მხარეებს შორის უკვე აღსრულების ეტაპზეც შედგეს მორიგება, ეს ძალიან გვახარებს. განსაკუთრებული დღეა ჩვენი პოლიციელებისათვის. გულით ადათ ულოცავ თითოეულ მათგანს პროფესიულ დღეს. მადლობას ვუხდი იმ პროფესიონალიზმისთვის და თავდადებისთვის, რომელსაც ყოველდღიურად იჩენენ კანონის დაცვის სადარაჯოზე. 2001 წლიდან აღსრულების პოლიცია წარმოადგენს აღსრულების ეროვნული ბიუროს მნიშვნელოვან დანაყოფს. საქართველოს იუსტიციის სამინისტროსთან ერთად აღსრულების პოლიცია მუდმივად ვითარდება და ძლიერდება. სისტემატიურად მიმდინარეობს პოლიციის გადამზადება. ყოველდღიური საქმიანობა ეფუძნება პროფესიონალიზმს, დისციპლინას, სიმტკიცესა და ადამიანის უფლებების დაცვას. მადლობა მინდა გადავუხადო იუსტიციის მინისტრს, აღსრულების ეროვნული ბიუროს თავმჯდომარეს და მოწვეულ სტუმრებს დღევანდელი დღის მოლოცვისათვის. განხორციელდა თანამშრომლების ახალისება, პოლიციელებს ვადაზე ადრე მიენიჭათ სახელმწიფო სპეციალური წოდებები და სამსახურებრივი მოვალეობის კეთილსინდისერად შესრულებისათვის გამოეცხადათ მადლობა. ჩვენი მიზანია კანონი აღსრულდეს მშვიდად, პროფესიონალურად და ღირსების დაცვით. ჩემს კოლეგებს ვულოცავ პროფესიულ დღეს.